გამარჯობათ ბავშვებო! თქვენ ხართ არსე, აკო და პრინცესები. დღეს ჩვენ გაჩვენებთ ჩვენს ფუფულა სათამაშოებს. მოდით დავიწყოთ. ელე, გვანახე. ტიგრიცა. ელე. ვეფხვი. ხო, ვეფხვი. მეც ვარ ვეფხვი. ვეფხვის წელიწადში დაბადებული და აგერ ვეფხვი, ფუმფულა სათამაშო. აბა შემდეგი. წრუწუნა. ვარდისფერი წრუწუნა. ხო, ვარდისფერი წრუწუნა. ნავაგონია, საახალწლო. ხო, ეგ ისა ნავაგონია დედ მაროზ. აჰა. სანტა კლაუს? ხო. ეგი собирает игрушки, ეგი возит его. აჰა. ა კიდე ერთი ზაჩიკი. Только эти с буквами. с буквами, ხო. ეგერ ეს გაქვს ელე კიდე აქ. ხო, კი, აგერაცა კიდე ზაჩიკი. ა? ო, რამდენი ზაიჩიკები გყავს? კიდე ელენეს კურდღელი. მთელი ბანდა ყავს ზაიჩიკების. და წრუწუნების. ხო, წრუწუნის წელში კაკრეს მე ვარ. ეგ ა, მაშველი წრუწუნა. წრუწუნის წელში მე ვარ. მაშველი კი არა, მეგონი რაღაცა იგი იმიტომ რომ ა კიდე რაღაცა დათვი არ დათვი ბავშვი არის დათვის ფორმაში. ხო. ა დათვი. თეთრი. ვა, რა თეთრი კაშნი დათვია თავისი კაშნით. უფ, ჩათფილულია კარგად. ჰა, აქ ისინი. უკან პოპოჩკა. აბა, აკუ წარმოგვიდგინე შენი ფუმფულა სათამაშოები. ბიელკა. ციყვი. ციყვი. აგერ კიდეა წრუწუნა. ხო, მიშოკი აქ. ტომ არა. სათამაშოებია. ხო. წრუწუნების წელში რო ვარ მე აქ. ასეთი რა მხიარული წრუწუნა? და ასეთი თვალები მაქვს მეც. აი, ხარის თავასკვლავი ვარ მე. ქუდი რო აქვს. და შერიფი, რა ქვია, ხარია, შერიფი ხარი. შერიფი. შერიფი. აგერ დათვი. აი, გოჭი ვინი პუხის პიტაჩოკ. ხო, პიტაჩოკ. პიტაჩოკ. აგერ ძროხა. ა ვეფხვი ვინი პუხიდან. ვინი პუხიდან კი, ამერიკული ვინი პუხიდან არის. აგერ მზარეული. ეს მზარეული. ა იგი. გამარჯობა. ბანტიკი. გამარჯობა. აქ თვალები არა აქვს, მარტო ცხვირი აქვს. ეს პილო. ფერად-ფერადი თათუნები აქვს. ხო. ა ყურები? ყურები ერთი ვარდისფერი, ერთი ფეფო. ბაღში ამნაილი მე მაქვს. ბაყაყი. მწვანე. კიდე მაგნაირი მერიც ძროხა არის. ხო. პატარა რო ვიყავი, მაშინ მაჩვენეს. ქული. არა ქულის არ შვება. შენ კიდე მე მაქვს აი ირემი. ირემი, ესეც. ბემბი. ხო, ჩემი ეს საყვარელი სათამაშო იყო. ბავშვებო, თქვენ ეგი გინახიათ, მაგრამ ეგი არ გინახიათ. შიგ რაღაცა დახატული რო არის. მონსტრი მულტფილმიდან მონსტრი ნა კანიკულახ. კუ ეწეპება ეს კუ. აი ეს ისოს გაქვს. მაგრამ ახლა არ ეწეპება. მე დავაწეპოთ. აი დათვი. სტეკლოზე შვება ეს კუ. და კვატუნიკა. კვატი. კვატი აქ თმები აქვს. ქოჩორი აქვს. ხო. ჩუქჩიკი. ძალიან საყვარელია. ანუ ახლა შენ წარმოგვიდგენ. აბა ანა წარმოგვიდგენს ეხლა თავის სათამაშოებს. აბა ფუმფულა ეს სათამაშო. ინოპლანეტიანი გაკვეტა. ხო, აქ ისინი აქ. პუსიკები თუ ისი. რა თვალები აქვს რომ შეხედე. ბოი, კიდე დათვის ჩანთა აქვს ანუშკას. ხო, ამაში რაღაცები მიდევს. გაჩვენოთ? დიდი პატარა რაღაცები თქვა მიდევსო. კვატუნია. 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 აჩვენე ანუ მე ბრელოკია, ბრელოკ. ნუ ბრელოკი. ჯერ მე ვაჩვენე. ეგ Это какой-то непонятный. ლევ. ლომი. ლომი. ჩანთა ლომია. კაშელოკია, კაშელოკი. ხო, კაშელოკი. Привет, ребятушки. Еще у меня есть. Ой. Ой, зайчик. კურდღელი. ყველგან არის. Овечка, бедненькая овечка, нет у меня хвостов. Еще есть. ბავშვებო, აქ მორკოვკას რო აქვს, ისინი აქაც აქ. მწვანეები. ხო, აი აქ თეთრები. ესეც ვინი პუხის ვირი არის. ხო. მე დარფილა რა, ანუ? ეს დრაკონია, ანუ შკარუა დრაკონის წელში. ხო. მე არაფერი არა. ანუ ტიპი მიენჯერ. აბა კიდევ ლავ. ლავ. Всё, все по местам должны. ახლა კვატუნიკა. ვაი, რა საყვარელია თავი რამხელა აქვს და ეს პირი რა პატარა. და რა ფუმფულიკა? და თვალები ლაბა. ელენე ეს სათამაშო. სახე, აი ეგია. ეგ თვალები, ეგი. ესენი ლოყები. ხო, ლოყები და ეს პირი. ეს ფეხები. არც ტანი აქვს, არც თავი. ნუ, აი დიდი ქუსი. ხელები? არ ხელი. პერჩატკებიც წავიდა აქ. ეს დიდი კუსი კუნა. ნახეთ რამხელა ბანტები აქვს. კიდე ეგ მამალი ყავს. ხო. აი მამალი. პეტუშოკ, პეტუშოკ. ბავშვებო, აი ეს სამივე ერთნაირი ზომებისაა. ეს კროლიკი. ზაიჩიკ ბიბიკაიჩიკ. ანუშკა, კიდე დრაკონი. აქ რაღაცა ჭუპჭიკები აქვს. კიდე გოგონა, დათვი, რაღაცა კაბია. ბავშვებო, შემხედეთ, გავიკეთე. და კიდე რაღაცა კურდღელი, ფრთხილა პატარა კურდღელი და კიდე ბაყაყი. ჩვენს ყველაზე ხშირ მაყურებელს, ჩვენს უსაყვარლეს ლურიკოს, ჩვენგან ყველაზე დიდი მოკითხვა. კარგად ბავშვებო, თქვენ იყავით არხზე აკო და პრინცესა. დავწიო ლაიკი, იპარკ ინდუეთის ნანაშკანა. პაკა!